აი ეს შენობა სადაც ახლა ვიყოფებით, სულ მაღლის ბუჩქებით იყო დაფარული, თითქმის არ საჩანდა და აი ახლა გათხრისას უკვე ნელ-ნელა იკვეთება რაღაც კონტურები. იკვეთება სვეტი ძირები, იკვეთება აგურისგან მოგებული იატაკი და დანიშნულება ამ შენობისა და აგების დრო ჯერჯერობით არ ვიცით. იმედია გავარკვევთ ამ მუშაობის პროცესში. იყო წინასწარული ვარაუდი, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ის ჯვარედინას სასახლე, რომელიც იხსენიება 19 საუკუნის დასაწყისში, სადაც ადელებს სწორად მიუღიათ მარიბროსა და ამგვარად გამოიყენებიათ მისთვის. შემორჩენილი არის ნახატი ამ ჯვარედინას სასახლეში, მაგრამ რამდენად შესაბამება ეს შენობის ნანგრევები იმას, ჯერჯერობით არ ვიცით, გადაჭრით ვერ ვიტყვით. Сейчас мы дадим сюда, сам сусхарами еще не будем учиться.